Ама დავიწყოთ, მაშინ ახლა ჩვენი საახალწლო ნაძვისხის მორთვა, პოლიტიკური ნაძვისხი ასე თქვა, შეიძლება ასე თქვა. აი, პირველი სათამაშო. აი. ქართული ოცნება. მე რეიტყვიან თავარი არხიო გვებრძვისო. რანაირად ხალხო, ნაძვისხი საწყობას ვიწყებ თქვენით. ქართული ოცნება სადავკიდოთ ახლა. ჩემი აზრით დამეთანხმებით ყველა რომ ჩtildeოეთით დაკიდება ყველაზე ადეკვატური და სწორი იქნება რა. კი ბატონო, აჰა, ჩtildeოეთით. გინდოდათ? მიიღეთ ბატონო. კაი, შემდეგი გახლავთ ჩემი სალომე. და ჩემი სალომე, ზურაბიშვილი კაჩება დასავლეთისაკენ, ასე რომ სწორი იქნება თუ დასავლეთით დავკიდებთ. აგერ დასავლეთით. გინდოდა სალომე? მიიღე სალომე. კაი, გადავიდეთ ახლა შემდეგზე. ანუ ახლა უკვე ცოტა შემდეგი გახარია. რა გახარიას რა უკვე ხა დავკიდე საერთოდ ღირს თუ არა. მინდა გაიგე. იცი რა არის, მოდი ახლა თავ შევიკავე. დაბედოთ არჩევნებს და შემდეგი ახალი წუთისთვის შემოვინახავ. მანამდე იყოს ყუთში ახლა მაინც შევხედოთ რა ხანი თავი შევიკავოთ და შევხედოთ. გახარია მაპატიე გიორგი, მარა ყუთში უნდა იყოს ისე. გადავიდეთ შემდეგ სათამაშოებზე. რაღაცა ეს ამ პატარა ბაჭუწა სათამაშოები არის, ამას რა უყო? ყაველაშვილი. ნუ ეგეთი ტიპები მოდი ცოტა ქვედა ტოტებზე დავკიდოთ ხო ესეა რა. ოღონდ მათ თქმა უნდა ქართული ოცნების დაბლა, სხვანაირად როგორ? აგერ ყაველაშვილი. ნუ კიდე ერთი პატარა სათამაშო. თავაკვაძე. ესეც მოდი აქვე დავკიდოთ. აჰა. აჰ. შენიერ. კიდე ვინ არის? ა! ოდიშარია. ესეც სადღაც აქვე იყოს. ერთად იყვნენ, უყვათ ერთად ყოფნა მათთან. იყვნენ ბატონი ოხანაშვილიც, აქვე მოხდა გენაცვალე. ძალაერთობაშიაო და აჰა. ერთად იყავთ. დაგვჩავინ მე კიდე პატარაკ. რა თქმა უნდა, მდინარეთის გარეშე ეს ყველაფერი ვერ ჩაივლი. ხა შენს გარეშე როგორ ჩემო მამუკა. ესეც მოდი დავკიდოთ აქ. აჰა, შემდეგი რა ხდება? ხა შემდეგი რა ხდება? უი. თეატრულუკიანი, იგივე გრინჩი. ნუ, მაგეხსენებათ ახლა ხო იცით თეა როგორი არის? თეას ყველაფრის ჩაშლა უყვარს. ამიტომ მოდი ფრთხილად ვიქნები და ცალკეტოცზე დავკიდებ, თორე ამის ამბავი რო ვიცი, ჩამოხსნის ყველა სათამაშოს და თავისებს დაკიდებს. ამიტომ დისტანცირებულად მეგობრებო, თეასთან ფრთხილად. თეა, ჩვენი მიკროფონი დაგვიბრუნე ისევ. გიწმინდეს. კაი, გადავედით შემდეგზე. უი, კიდევ ერთი პატარა კაცი გამოჩენია. ოკეი, მათიკაშვილი ხო? მოდი მათიკაშვილის დავკიდოთ. თუმცა რა ხან პატარ-პატარა ხალხი, ამიტომ ჯობია რომ ერთად იყვნენ ყველანი. ალბათ. აიცა. აჰ, ტოტებიც ვერ ქაჩავს, უკვე ჩამოდის და ჩამოდის. კარგი, გახარიაზე უკვე ვთქვით და ნახე, მაზალო სათამაშო ეს, ერთი წამი კაცო რანაირად. შუაზე გაყოფილი სათამაშო როგორ გავაკეთო ახლა? ნუ ეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობაა, მაგრამ ერთიანის რა მოგახსენა თამაშ შეხედეთ. ეს ერთიანობა, ერთიანი ნაკლებად მეგობრებო, მაგრამ ნუ აი, აქეთ ხატია მოკლედ ლევან ხაბეიშვილი. აჰა, ვაი მე ქართულ ოცნებას დამკიდებდი, კაცო გიჟდება ის ეს. მოდი აქეთ დავკიდებ. ცა. და აგეთ ამხარეს არ გეკონოთ რო цаრიელია. მეგობრებო, ეს ნიკამელია გახლავთ, უბრალოდ ზედა ხედია ხდები. იგივე რო გაგვეკეთებინა ხაბეიშვილზე, ისიც цаრიელი იქნებოდა, ამიტომ ერთ-ერთი უნდა გაგვეწირა და ნიკა უკაცრავად. მოდი ისიც დავკიდოთ აქვე. ოღონდ ძალიან გთხოვთ რა, აქ მაინც რო არიჩხუბოთ, მაინც ახალი წელია, ხო შეიძლება? ერთხელ რო არიჩხუბოთ, ხო? კარგი, რა დარჩა? აბა, ნაძვისხე, თითქმის ბოლოში ვართ უკვე, კაცო. ლოლიპოპები გვაქვს აქ? აი, ორი ცალი ლოლიპოპი. ვინ იყვნენ ესენი? აა, ალეს არა, ალეკო არა. მოდი ეს ხაზარაძე იყოს და ეს ჯაფარიძე. თანამედროვეობის დოლჩე და გაბანა ქართულ პოლიტიკაში. ესენის დავკიდოთ აქ. ესეც იყოს აქ. ძველი დრო იყოს, ალეკო იქნებოდა და იოსელიანი, მაგრამ ნუ ამ ეტაპზე ესე იყოს. კაი. აქ გვაქ კიდე სანამ ვარსკვლავებზე გადავალ, მაიცა, ხო, რა თქმა უნდა. ყველა ნაცვისხეს და ზოგადად სამთარს და ახალწელს ამშვენებს თოვლი. ხო და ჩვენ ნაცვისხესაც შემეზი თოვლი დაამშვენებს. და ეს თოვლი ვინ იყოს? ირაკლი კოპახიძე, მეგობრებო. ა ა აი, ნახეთ. ცოტა? მარა კარგია.
კი ბატონო და აიცა ეს რა არის? აჰა. სხვათა შორის ბევრი ვიფიქრე დავკიდო თუ არა კალაძე და თუ დავკიდებ ვინ იყოს მეთქი და მე მგონი ყველა დამეთანხმებით რომ საცობი იდეალური არის კალაძისთვის. ჰელი თბილისი პირველად შეთანხმდა რაღაცაზე რომ სწორია და ეს ეხლა ხდება აქ. კი, კალაძე საცობია. დავკიდოთ აქ. აქვე. და ეს ამ ხელაკაც ისე ხوار დავტოვებდი. ესეც ჩვენი ირაკლი ღარიბაშვილი. ა ბატონო, ბატონო ირაკლი, სადღაც აქვე. უკომენტაროთ, ასე ვთქვათ. და აქ ვა კიდე, ნუ ასეთი ტრადიციაა, რომ ბოლოში ვარსკვლავს უკეთებენ ხოლმე და ორი ვარსკვლავი გვაქვს, მეგობრებო. ერთი არის წითელი და მეორე არის ყვითელი. ხო და მე იმედი მაქვს, რომ საბჭოთა კავშირი დასრულებულია და წითელის დაკიდება აღარ დაგჭირდება და ამიტომ მოდი ყუთში ჩავაგდოთ ბოდიში გახარიასთან ერთად ღარც ხო მარტო საბჭოთა კავშირის ვარსკვლავი და გახარია დარჩა ყუთში. ნუ ნახოთ, არჩევნებს დაბოლოდოთ მეთქი, ხო თქვი? და ეს ევროკავშირის ვარსკვლავი დავკიდოთ აქ და იმედია რომ დაგვებედება. ა ბატონო. ა შვენიერი ნაძვისხი არის. რას ერჩით? შეიძლება რომ სახში წავიდეთ, თქვენ გეს? შვენიერი ნაძვისხი არის, რა რეალობაც არის ისეთი ნაძვისხია და რა გეგონათ? რო ბიზინავენიშუს ისე დავტოვებდი? არა მეკობრებო. აქ არის ბატონი ბიზინა, რა თქმა უნდა, თხილად მოვწიოთ. რა გეგონათ, ა? შეიძლება ერთი შეხედვით გეგონათ, რომ ბიზინავენიშვილი არ არის, მაგრამ დამიჯერეთ, ბიზინავენიშვილი არის, ის არის ყველგან და ყველაფერში. არ ჩვენი ნაძვისხია გამონაკლისი. ლოგიკური იქნება თუ მკითხავ და ხალხიო მაინც ახალი წელია, მაინც ნაძვისხია. მე გეტყვით, ხალხი მეგობრებო გამოდის ნაძვისხი. და როგორც ყოველთვის, პოლიტიკოსები სწორედ რომ ხალხის მხრებზე არიან დამოკიდებულები და ჩამოკიდებულები. და ასე გვილამაზებენ ჩვენ ცხოვრებას. და რა თქმა უნდა, ის ხალხი, რომელიც ვერ მოხვდით ამ ულამაზეს ნაძვისხეზე, მე მაპატიეთ, მაგრამ ნუ რა გავაკეთოთ? ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ბარიერი მეგობრებო ვერ გადალახეთ. იმუშავეთ ახლა თავზე.